გამარჯობა მეგობრებო, ვირჩევთ ისეთ რაღაცეებს, რაც არ მიყვარს. ბევრი ლაიქები და კომენტარები. 1 2 3 4 5 იმედია დალაიქეთ, წავიდა. აბა არ მიყვარს როცა ჩემი ტანსაცმელი არის ესე აწეწილი, მიყრილ მოყრილი, ძალიან არ მიყვარს და არც მაქვს ესე არასოდეს, ამიტომ რა ვიცი, სადღაც შუაში. არ მიყვარს როცა ვიღაცა ფეხებს დგამს სკამზე, სადმე ავტობუსში. კი, ნამდვილად არ არის სასიამოვნო მერვეზე. არ მიყვარს როცა ტელეფონი მიჯდება, ეს არის სასწაული თან, როცა ძალიან გეჩქარება სადმე, დასარეკი გაქვს და საქმე, ძალიან გასაკეთებელია, გასარკვევია, ნუ მოკლედ მეორეზე რა თქმა უნდა. ნუ არასასიამოვნოა, როცა ვიღაცას ცუდი სუნი აქვს პირიდან, ნუ რა თქმა უნდა, სადღაც აი მეშვიდეზე. არ მიყვარს როცა ვიღაცა თითქმის ცარიელ ბოთლს მაცივარში დგამს. მაგრამ ძალიან კრიტიკულიც არ არის მეცხრეზე იყოს. იმედია გამოიწერე და დაალაიქე 1000 ლაიქის მერე რა. მეორე ნაწილი აუცილებლად, ასე რომ შენ იცი. არ მიყვარს როცა ვიღაცა ანაგვიანებს, ძალიან არ მიყვარს მესამეზე. არ მიყვარს როცა ძალიან ადრე მეღვიძება და მერე ვეღარ ვიძინებ. კი, ნამდვილად მეოთხეზე. ესე ძალიან ცუდია. დარჩა როგორც ყოველთვის პირველი და მეათე და რატო ხდება ესე ნამდვილად არ ვიცი. ყოველთვის პირველი და მეათე ღამ რჩება. არ მიყვარს როცა მთელი ღამე არ მძინავს, ფაქტიურად ვიღვიძებ და არ მძინავს პირველზე და როცა ვიღაცა ძალიან ხმამაღლა უსმენს მუსიკებს სადმე ავტობუსში ან რა ვიცი სადმე ტრანსპორტში, ნუ მოკლედ რა თქმა უნდა არასასიამოვნოა და უკულტურობაა ჩემი აზრით. ბევრი ლაიქები და კომენტარები, 1000 ლაიქის მერე მეორე ნაწილი ძალიან მაინტერესებს რა იქნება, ამიტომ დაალაიქე და გამოიწერე რა თქმა უნდა.